საპრეზიდენტო ვადისმის რულს თქვენ შესაძლოა საბჭოთა კავშირში დაბრუნების მოწმე გახდეთ. ეს ფრაზა მიხელ სააკაშვილსა და ჯორჯ ბუშის საუბრიდან ამოქმედება 2008 წლის აგვისტოში ხდება, როდესაც რუსული სამხედრო შენაერთები როკის გვირაბის გავლით საქართველოს ტერიტორიაზე შემოიჭრნენ. შეერთებულმა შტატებმა მოკავშირეების დაცვა კონფლიქტში პირდაპირი ჩარევის გარეშე გადაწყვიტა. ევროკავშირმა კი საკუთარ თავზე შუამავლის როლი აიღო. ეს უახლესი ისტორიის აქამდე ცნობილი ფაქტებია, თუმცა ამ დღეებში სხვადასხვა მედია საშუალებაში აგვისტოს ცხელი დღეების ახალი დეტალები ხდება ცნობილი. გლობალური პოლიტიკის რა მოვლენები უძღოდა წინ ხუთდღიან ომს, ქრონიკამ მსოფლიო ლიდერების მიერ გაკეთებული განცხადებები გაიხსენა. თემაზე მართა არდაშელია მუშაობდა. ჩვენ გვაქვს წინასწარ მომზადებული გეგმა და ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. 2008 წლის 14 თებერვალი, ვლადიმერ პუტინის მუქარა დასავლეთის მისამართით, რუსეთის მაშინდელი პრემიერ-მინისტრი შეერთებული შტატების მიერ კოსოვოს დამოუკიდებლობის აღიარებამ გააღიზიანა. ორ თვეში ბუქარესტმა ნატოს სამიცუმ ასპინძლა. საქართველომ და უკრაინამ რუმინეთში მაპი ვერ მიიღეს. ნატოში წინააღმდეგობის შემდეგ მომავალი წევრობის გარანტია ორივე სახელმწიფომ პირობის სახით მიიღო. პირობის უკან წაღება თუ არა, მისი შესრულების შეჩერება რუსეთმა ნატოს რამდენიმე თვეში აიძულა. საქართველოში ომი დაიწყო. აგვისტოს მოვლენებიდან 3 წლის შემდეგ ჩრდილოეთ ოსეთში 58 არმიის ოფიცრებთან შეხვედრაზე მედვედევმა ომის მთავარი შედეგის შესახებ ღიად განაცხადა. რუსეთმა თბილისის და კიევის ნატოში გაწევრიანება გამორიცხა. Самое главное, что ჩვენ ახლა გვაქვს ისეთი გეოპოლიტიკური ვითარება, როგორიც გვაქვს. ის არ არის მარტივი. ისინი რეალურად სხვა რეაქციას ელოდნენ. საუბარი პოლიტიკურ პასუხზე მაქვს, რომელიც ქვეყნის ხელმძღვანელმა გასცა და სამხედრო პასუხზე, რომელიც მთავარ სარდლისგან მიიღეს. ჩვენ მათ მოლოდინი გავუცრუვეთ. ხუთი წლის შემდეგ პრეზიდენტი სააკაშვილი საერთაშორისო ლიდერების რეაქციის კულუარულ დეტალებს უკრაინულ არხთან ინტერვიუში ყვება. Задем до приезда Кондолизы Райс. То есть საქართველოში კონდოლიზა რაისის ვიზიტამდე ერთი დღით ადრე რუსეთმა პირველად აღიარა, რომ მათ ქართული თვითმფრინავი ჩამოაგდეს. ასე მოსინჯა შტატების რეაქცია. რეაქცია იყო, მაგრამ არც ისე მკვეთრი. მანამდე ბუში პუტინს სოჩში შეხვდა. საქართველოს საკითხი სერიოზულ დონეზე განიხილეს და შეთანხმდნენ. მოდით ყველა შვებულებაში გავიდეთ სექტემბრის ბოლოს კი გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში ლავროვი და კონდოლიზა რაისი ერთმანეთს შეხვდებიან, შესაძლოა ქართული დიპლომატებიც ჩავრთოთო და ყველაფერზე შევთანხმდეთო. ბუში პეკინში გაემგზავრა, რაისი შვებულებაში გავიდა. შტაინმაიერი, რომელსაც ყველაზე მეტად ესმოდა ომის შესაძლებლობა, ამის თაობაზე მან ორი თვით ადრე გვითხრა. ისიც კი, რომელიღაც კუნძულზე დასასვენებლად გაემგზავრა. ერთადერთი, ვინც ტელეფონით ვიპოვე, ნატოს გენერალური მდივანი სხეფერი იყო. მე რაც შემეძლო, მას ტელეფონით მოუყევი. 2008 წლის ომმა საქართველოს მოსახლეობაში დასავლეთის მისამართით გარკვეული იმედგაცრუება გამოიწვია. სტაბილურობის გარანტმა ამერიკამ სისხლის ხვრა ვერ შეაჩერა. საქართველოს მთავარ სარდალი, რომელსაც მოსკოვში ომის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად მიიჩნევენ, მოკავშირე ქვეყნების სამხედრო მზადყოფნაზე დღეს მიაცაობს. როდესაც ბუში ვაშინგტონში დაბრუნდა, მათ საბრძოლო მზადყოფნაში თურქეთის ავიაცია გადაიყვანეს. დამადებითი სამხედრო ვერტმფრენები რუმინეთის სამხედრო ბაზაზე იყო მობილიზებული. როდესაც მათი სატრანსპორტო ავიაცია დახურულ საფრენ ზონაში აფრინდა, მას რუსეთის სამხედრო ავიაცია აკონტროლებდა. ამასთან ერთად, როდესაც მე-6 ფლოტის საქართველოს მიმართულები დაიძრა და ბოსფორის სრუტე გადალახა, ის რაკეტებით იყო დატვირთული. მაშინ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა ჩეინიმ პირდაპირ მითხრა: „ხო გესმისო, რომ წყალსარგი გზავნითო და ეს ბევრად სერიოზული ვირთიაო“. როგორც BBC-ის დოკუმენტური ფილმის „პუტინი რუსეთი“ დასავლეთის ავტორი ამბობს, ამერიკა და რუსეთი ცივი ომის შემდეგ პირველად აღმოჩნდნენ ასე ახლოს ახალი ომის წინაშე. სიტუაცია დელიკატური იყო. რუსეთი ჩვენს მოკავშირეებს თავს დაესხა. ისე ჩანდა, თითქოს რუსებმა იერიში პატარა საქართველოზე მიიტანეს. ჩვენ ამის მიღება არ შეგვეძლო. საქმე ასე იდგა: უნდა გამოგვეყენებინა სამხედრო ძალა იმისთვის, რომ საქართველო გადაგვერჩინა. თუ არადა თბილისის გადასარჩენად სახმელეთო ძალების შეყვანა დაგვჭირდებოდა. ამერიკას პირდაპირი სამხედრო ჩარევა არ დასჭირდა. მალე შეერთებულმა შტატებმა ახალი პრეზიდენტი აირჩია. ბარაკ ობამა მოსკოვთან ურთიერთობებს ვერ გადატვირთავს. ომის შემდეგ თბილისსა და ვაშინგტონს შორის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტია გაფორმდა. საჩუქარი ბუშის ადმინისტრაციისგან, ასე შეაფასებენ პოლიტოლოგები დოკუმენტს. ნატო-რუსეთის კომისია კი საქმიანობას შეაჩერებს. იზოლაცია ერთი წელი გაგრძელდება.
წაგებული მხარეს საქართველო რუსეთს საინფორმაციო ომს გამოუცხადებს. ერთი წლის წინ ტელეკომპანია პიქთან ინტერვიუში სააკაშვილმა განაცხადა, მან გაფრთხილება პუტინისგან ჯერ კიდევ 2004 წელს აჭარის რევოლუციის შემდეგ მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ პუტინი ხელს გვიშლიდა, ის ბოლომდე ცდილობდა აბაშიძის გადარჩენას. მე მაინც გადავწყვიტე მასთან დარეკვა და მადლობის თქმა დიპლომატიური ეტიკეტის დაცვით. მას მადლობა გადავუხადე თანამშრომლობისთვის. მან ხისტად შემაწყვეტინა საუბარი და მითხრა: ჩვენ ამჯერად დაგეხმარეთ, მაგრამ მომავალში საჩუქრებს ჩვენგან ნუელითო. კარგად დაიმახსოვრეთ, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი არ იქნებაო. იყო თუ არა აგვისტოს 5 დღე რუსეთის საზღვრებთან ნატოს მიახლოების შეჩერების მცდელობა. საქართველოს პრეზიდენტი დღეს ღიად აცხადებს, რომ ალიანზზე უარის თქმას აპირებდა და საკუთარი პოზიცია პუტინს წერილობითაც შეატყობინა. ამის თაობაზე მიხეილ სააკაშვილი ტელეკომპანია რუსთავიორთან საუბრობს. პრაქტიკულად ყველაფერს გაგიკეთებთ, რაც თქვენ გიდათ, თუ თქვენ რა თქმა უნდა არ გიდათ ომი, ნუ არ მიხსენებ, მაგრამ მე ვფიქრობ, აი რა შეიძლება მოვიფიქრო, თუ მათ მართლა ომი არ უნდათ. აი ყველაფერი მიცეთ და დაწყრადდნენ და სტატუსი საკითხი ნატოსეც კი იყავით მსად რომ უარიყო. პრაქტიკულად ამაზე ვერ მოუცხომათ, ხო, რომ ეს თქვენ პრაქტიკულად თავაზობთ აფხაზის გაყოფაზე. რა თქმა უნდა, ეს არის აფხაზის გაყოფა, იმიტომ რომ სუვერენიტეტი ჩვენ რჩებოდა, მაგრამ დე ფაქტო ვაკანონებდით გზელვადიარად მათ ინტერესებს საქართველოს ძალიან მნიშვნელოვან ნაწილში. პრინციპში თუ რამის მიიღება უნდა თან უკმა მუქთად აბსოლუტურად თან იმასაც არ ვიღახა ჩვენ ტერმინებში შევიდოდა კოდორამდე რაღაც ნაცი ეს იქნებოდა რომ ოჩამჩირის და გულრიფშის ნაწილში შევიდოდნენ და გალში უფრო თამამად შევიდოდნენ. ანალიტიკოსების აზრით, დაძაბულობა კავკასიის რეგიონში რუსეთისთვის არა მხოლოდ რეგიონში გავლენის შენარჩუნების გარანტია, არამედ ევროპულ რაკეტსაწინააღმდეგო სისტემის მშენებლობის საკითხში პოლიტიკური ვაჭრობის საშუალებაა.